საულია და ეს ქართული ტრადიციების შეიძლება და მომავალი საუბრების გადაცემა არის ძალიან მნიშვნელოვანი ძალიან მიხარია რომ აკავა ჩემ მეგობარო გამარჯობა მე ყველგან ვარ და სამშობლოში ვება გამარჯობა და აკაჭიო სპინსლოტს საცხენოსნო შეჯიბრებას მარულოს რომელსაც საუკუნოვანი ტრადიცია აქვს და მე ძალიან მიხარია რომ ამ დიდი პაუზის შემდეგ ეს ტრადიცია აღდგა ძალიან მნიშვნელოვანია ის რომ აქტიურად ახალგაზრდები არიან ჩართული ამ ტრადიციის აღორძინებაში და ამ დღესაულის სხვადასხვა აქტივობებში ბავშვები არიან ჩართულები და ის რომ ეს ნამდვილად მნიშვნელოვანია ის რომ ეს დიდი პოპულარობით სარგებლობს მოწმობს ის რომ მთელი ქვეყნიდან სხვადასხვა რეგიონების წარმომადგენლები არიან ჩამოსულები და სხვადასხვა სპორტულ თუ კულტურულ ღონისძიებებში იღებენ მონაწილეობას გილოცავთ დღევანდელ დღეს ფესტივალი არის ძალიან მნიშვნელოვანი მე მინდა შევახსენო საზოგადოებას რომ სენაკში პირველად გამართა ანალოგიური საერთაშორისო საცხენოსნო შეჯიბრება 1927 წელს ეს ტრადიცია არის ძალიან ძველი მე მიხარია რომ ეს არის პირველი მასშტაბური ორგანიზებული ღონისძიება რომელიც ახალისებულია ქვეყნის პირველი პირის მიერ ჩვენი ხარობის ხელმძღვანელის მიერ მნიშვნელოვანია ის რომ გავაგრძელოთ ეს ტრადიცია და რეგიონალური საცხენოსნო იპოდრომი მოეწყოს სამეგრელოში რაცა ეს იყოს ტრადიციის გაგრძელება იყოს რეგიონალური მასშტაბი და ახალგაზრდობისთვის ამის ძალიან დიდი ნიჭია და ამას ჭირდება ათვისება და ვფიქრობ რომ ეს არის ჩვენი რეგიონისთვის უმნიშვნელოვანესი მიმართულება ცხენოსნობა ქართული ტრადიციის გაგრძელება და თითოეულმა ჩვენთაგანმა ხელი უნდა შეუწყოთ ამ პროცესს იგი ხანია იმის შემდეგ რამდენი წელი იქნება ალბათ 2-3 ათეული 4-5 ათეული წელი იქნება იმის შემდეგ მე ბაქში ვიყავი მაშინ რომ აქ ცხენოსნობა თარდებოდა და მარულა იყო და მთელი დღე მთელი ნახევარი ქალაქი აქაა წამოსული
იმიტომ რომ რაღაც ღონისძიება, ასეთი ღონისძიება როტარდება ხალხ უხარია. ამეთანე მაგობილوار ამით ეს ვინც ამოიწოდა, ვინც დაახლა დღეს ფომის ორგანიზატორად, დიდი მადლობა უნდა უთხრათ რომ ეს ჩაატარებენ ამას დღეს და ხალხს ამონეს ეს ყველაფერი და უფალმა ასეგნას რომ უკეთესობა და უკეთესობა იყოს ყოველ ისტორიული ფაქტი და დიდი ხანია ასეთი ღონისძიება როს ჩატარებულა სენაკში და ძალიან მოხარული ვართ თელი სენაკის ზეიმულს დღეს ამ სიხარულით.